ეგორგესი დაიწყო 1961 წელს 7 მარს დილის ანცაძე. ხოლოს დოკუმენტარული ასე პირველი ბარი დაკრული იქნა ძალიან ჯიხისავინ სოფელში ვარზენის ტერიტორიაზე პირველი შენობების უფროსი იყო ვასილ ყავლაშვილი ნოდარი მოხარი თავარი ინჟინერი. პირადად ვასილ პავლოვიჩის ინიციატივით მისი მოწოდებით და მისი რა თქმა უნდა საერთო ხელმძღვანელობით. Да то вот საქართველოს სამინისტრო ენერგეტიკის ელექტროფიკაციის ხელმძღვანელობდა, მაგრამ თავარი წამყვანი ძალა იყო ქართული გიდრომშენებლები და საქართველოს ხელმძღვანელობა ვასილ პავლოვიჩი პავლეზე ჟავანაძის ხელმძღვანელობით. მისი სისტემატური ყურადღებით და ეს იყო ძალიან დიდი და რთული სამუშაო, ძალიან დიდი ობიექტი. არამარტო საქართველოს ტერიტორიაზე ბუნებრივი ასე და ლაჯანურის გესი ყველაზე დიდი იყო, მაგრამ იმასთან შედარება არ შეიძლება. მაკეტი თავისი შინაარსი და ფორმა თათმობდა გავს, ესე იგი ლაჯანური ენგურხესის კარტა. ეს გადაწყვეტილება თვითონ ენგურხესის შედებლობაზე. რატომ იქნა მიღებული ის თვითონ რაც ქონდა ჩვენ მოწმობილობა არ ყოფნიდა საქართველოს. იმიტომ რომ გადაწყვეტი რომ მიღებული იქნა იმიტომ რომ მაშინ ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი საკავშირო იყო ხრუშოვი კიდევ ერთხელ ვამბობ პიროვნება რომ ესაც საქართველოს დასანახავად არ უნდა ძალიან ეზარებოდა ხრუშოვი იყო იტალიაში მოგახსენებთ და ყავდა დელეგაციაში მანდ რომ დადიოდა სხვადასხვა ქვეყნებში მოგახსენებთ თავისებური ხასიათი თვისებით იტალიაში დაანახეს იქ არის მდინარეები ფშკეფარი მდინარეები ესე იგი მთის მდინარეები და ელექტროსადგურები რომ ამბაზაზე მუშაობდა. გაიხედა დელეგაციაში ყავდა ნეპოროჟნია ახალგაზრდა კაცი მინისტრი და გადახედა და უთხრა რატომ ჩვენში არ არის ასეთი სადგურები რომ ჩვენს მოკავშირე რესპუბლიკებში არის მდინარეები და ასეთი მდგომარეობა რო იყოს. იმან მუმალვე იქვე უპასუხა უკვე კეთდება ქართველი გიდრომშენებლების მიერ პროექტი ეგურ ჰესი მშენებლობაზე რომელიც იქნება ძალიან დიდი მოცულობის ძალიან დიდი თანხოვანი კაშხალი დიდი ჩანაფიქრი და ჩვენ შეგვიძლია რომ ამ სამუშაოს მოვკიდოთ ხელი. იქვე უთხრა დაიწყეთ სასტრაფოდ იმიტომ როგორ იტალია როგორ ჯობდის ჩვენ სამშობლო კავშირს თორსა ჩვენ ამის რესურსი გაგვაშია. ხო მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ ხრუშოვი დიდად საქართველოსში მშენებლობებს ეწინააღმდეგებოდა, იმიტომ რომ ეხა ეს ქართველები და ქარე ეხა ვასილ ჯავანაძემ დიდი მეცადინეობა დაჭირდა რომ მეტრო აეშენებინა, გაყავდა მონაცემები. დაყავდა რომ მილიონიანი ქალაქი ვითომა ვიყავით, რეალურად არ ვიყავით მილიონი. სპორტის სასახლე დაიმალა, იმიტომ რომ მიწის ქვეშ გაკეთდა რომ არ გამოჩენილიყო მაღალი და აი ეს როგორ გაიმეტა ჩვენთვის ეს. ასე რადგან ასე დავარება მიიღო მან რადგან გამოთქვა რომ აუცილებლად მაშინ ერთიანი ქვეყანა იყო საბჭოთა კავშირი და ამან გადაარჩინა და მე ვასილ პავლეზე ჯავანაძის ორგანიზატორული ნიჭი მისი მიდგომა მისი დამოკიდებულება საქმისადმი და იზრდება გახდა ნეპოროჟნი რომ დაიყენები ეს საკი დაიყენები ჯავანაძე შეერთო და დათმობდა დაეთანხმა მაგრამ დაბარაგოს იქ იყო 262 მეტრი სიმაღლის ესე იგი კაშხალი სიმაღლე ყველაზე მაღალი მსოფლიოში, მაგრამ უნდა იყოს ყველაზე მაღალი. თქვა 350 მეტრი და ასე. ეს ტექნიკურად შეუძლებელი იყო და იხვეცა ჩამოვიდა 270 ნახევარზე წყალი დაგუბებული. მაშინ ყველაზე მაღალი ეგურხესი იყო. მსოფლიოში ყველაზე მაღალი თაღოვანი კაშხალი. ანუ რო აშენდა მაშინ საქართველოსში კი მსოფლიოში. არა, მაშინ რო შენდობა დაიწყო მსოფლიოში ყველაზე მაღალი რა თქმა უნდა. და ეს პრინციპი ჰქონდა რომ გამოჩანდა საბჭოთა კავშირი ძლიერი ქვეყანა. აი და მე უკვე მე შემდგომ უფრო დიდებიც აშენდა ენგურხესზე. ენგურხესზე დიდები ჩვენ ისტორიას არ ახსოვს. თავის მოცულობით კაშხალის სიმაღლე არ ახსოვს. შენობის რადიუსი არის 105 კილომეტრი, დაწყებული ზუგდიდი და მისი მატერიალური ტექნიკური ბაზები, დასახლებები, ჯვარზენი, მარჯვენა სანაპირო, ორი საბერიო, გარის ტერიტორია ოჩამჩირემდე. ასეთი რადიუსი შენობას არავის არ ქონია. თავისი მოცულობით და მდგომარეობით. აი ეს რა თული, ყველაზე რთული კაშხალი ტექნიკური ჩანაფიქრი. პირველად ამ მოცულობის სამუშაოების ჩქარა უნდა დაწყებულიყო, თანხების გამოყოფა როგორმე დაწყებულიყო, მიცემოდა ესე იგი საფუძველი, რა თქმა უნდა, ყველაფერს ჩაერეულია ვასილ ჯავანაძე. 240 მილიონი რუბლი, მაშინდელი ფული. ეს დიდი ფული იყო, დოლარზე უფრო მეტი იყო, ერთი მანეთი ასე ნანგარიშო 240 მილიონი. გავიდა 2 წელიწადი, გახდა 280 მილიონი. იმიტომ
ამიდა ტექნიკური, ესე იგი, ნახაზების დამუშავება, გამდიდრება, დახვეწა, სრულყოფილად, უშიშროება, უსაფრთხოება, ყველაფერი დაცული იქნა. მაშინ ჯერ კიდევ ნაჩქარავად იყო, არ იყო, მაგრამ დავალება იყო ასე. ამიტომ დაიათ ვერ გათვალეს და თანხები გაიზარდა. თავიდან ვერ გაზარდეს ვერაფერი. გავიდა რამოდენიმე წელი 560 მილიონი და გაჩერდნენ 725 მილიონზე. ესე 200 და ნავიდა 700. 240 მილიონი და ნავიდა 725 მილიონამდე. ამ დროს მიდის შემშენებლობა, გავიდა 10 წელიწადი. ხრუშევის სამოდაოჩი მოხსნეს, გადააყენეს, გადავიდა და მოვიდა ბრეჟნევი. შემდგომ და რა თქმა უნდა შენებრობა ჩადებული ეგ მილიონები დრო გავიდა, მიდის უკვე მსოფლიო მიცის რომასტეთი და ყოფილი საბჭოთა კავშირი აშენებს და უნდა გაგზავნეს მუშაობა და ენერგეტიკის სამინისტროს ერთ-ერთ დიდ კრასნოიარსკის გესი, ბრატსკის გესი, საიანოშუშენსკოი იმაზე უფრო დიდი და ავტორიტეტული და თანთული. რა თქმა უნდა უნდა გაგზავნეს. მიდის უკვე მუშაობა. ჟამანაძე, ჟამანაძე ყველაფერს აკეთებს, ჩამოდის წელიწადში ორჯერ, ატარებს თათვირებს, ეხვდება მუშებს, ინჟინერ-ტექნიკურ პერსონალს, მოუწოდებს, აკეთებს, ხელს უწყობს აბსოლუტურად სამოქალაქო მშენებლობა, სახლები, პირობები, ინფრასტრუქტურა ვითარდება იმისთვის, რომ და უკვე ჩამოვიდა ყველა რესპუბლიკიდან მშენებლები. ინჟინერებზე მუშები, მაგრამ ძირითადი მშენებლები არიან ქართველები, როსავე რიძე, მენაბდები, ავტორები, ამირეჯიბები, ძმები და მათი იმით კეთდება ყველა. ჩვენ ფანტაშორის კადრები გვაქვს, ეხა მინდა გავუშვა აი ეს კადრები მშენებლობის და ვასიმ ჟამანაძის ენგურხესზე მშენებლობაზე, როდეგოდიშ როგორ ჩადის მისი ყოფნის პერიოდი. Мы начинали строить ЗАГЭС, нашу первую электростанцию. Она казалась нам гигантом. 45 раз больше ЗАГЭСа каскад станции, который строится сейчас здесь. И пуск его не просто увеличит, удвоит энергомощность республики. Вся республика следит за этим поединком, следит и помогает. Приехали кандидат, члены политбюро ЦК КПСС, первый секретарь ЦК Компартии Грузии Мжаванадзе, председатель Совета министров Грузии Джавахишвили, секретарь ЦК Компартии Грузии Чанукладзе. Со всеми посоветоваться, все увидеть своими глазами. Ведь это одна из крупных и технически уникальных строек в СССР. Она сделает огромный рывок в экономике нашей республики, да только ли в нашей республике.